გამარჯობა, მე ნიკა ვარ, ეგეთა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. დღევანდელ გადაცემაში ერთი სადავო საკითხი მინდა განვიხილო. ჭირდება თუ არა ძრავის გათბობა. ბევრი მძღოლი დაქოქვისთანავე ძრავს ავტომობილს და ძრავის მაღალი ბრუნით აგრძელებს სვლას. ასეთ დროს ძრავისთვის დატვირთვა 1000-ად იზრდება და მას ექსტრემალურ სიტუაციაში უწევს მუშაობა. ძრავის მაქსიმალური რესურსის გამომუშავებისთვის ჭირდება ის ოპტიმალური ტემპერატურა, რომელიც მაჩვენებელთა დაფაზია გამოსახული. გარდა ამ ტემპერატურისა, რომელიც მხოლოდ გაგრილების სითხის ტემპერატურას აღნიშნავს, აუცილებელია ძრავის ზეთის გათბობაც. ეს ყველამ უნდა გაითვალისწინოს თავისი ავტომობილის რესურსის გასახანგრძლივებლად. ცივ მდგომარეობაში ძრავის ზეთის ტუმბო მიმართულია ძრავის მაქსიმალურად შეპოხვისკენ. ასეთ დროს ზეთის დიდი ნაკადი მიეწოდება ძრავის მაქსიმალურად შესაპოხად. ტემპერატურის მატებასთან ერთად იკლებს ზეთის ნაკადი და ის იმ რაოდენობით მიეწოდება ძრავს, რამდენიც იმ მომენტში მას ჭირდება. ნუ გადააჭარბებთ ცივ მდგომარეობაში ძრავის დაახლოებით 2000 ბრუნს, რადგან ზეთის ფილტრს არ შესწევს უნარი გაატაროს გადაჭარბებული რაოდენობის ზეთი. ცუ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ გასკდეს ის, ან ძრავი ვეღარ შეიპოხოს სათანადოდ და ის არემონტო მდგომარეობამდე მივიდეს. ძრავს აქვს გათბობის რეჟიმიც. ალბათ შეამჩნევთ, რომ ცივ მდგომარეობაში დაქოქვისას ძრავის ბრუნი ჩვეულებრივთან შედარებით მაღლა დგას, შემდეგ ის ნორმას უბრუნდება. ასეთ დროს საწოვის მოხმარება დაახლოებით 2ჯერ იზრდება. სწორედ ამის ხარჯზე ითმობს ძრავი თავს. როდესაც თქვენ ცივ მდგომარეობაში უმატებთ ძრავს ბრუნს, საწოვის მიწოდება კიდევ უფრო მეტად იზრდება. ცივ მდგომარეობაში ძრავს ვეღარ შესწევს უნარი ააფეთქოს გადაჭარბებული რაოდენობის საწოვი. ცუ შემთხვევაში შეიძლება გამონაბოლქვი შეფერილობა მიეცეს, გამონაბოლქვი ამავდროულად უფრო მეტად ტოქსიკური ხდება და ამის გამო შესაძლოა დაზიანდეს კატალიტური ნეიტრალიზატორი, ანუ იგივე კატალიზატორი. გახსოვრეთ, ავტომობილის სწორი ექსპლუატაცია არ გულისხმობს მხოლოდ წოლიარე პოლიციალზე და ორმოზე ნელა გადასვლას. ის მოიცავს ყველა ნიუანს დაქოქვიდან გამორთვამდე მოძრაობის გათვალისწინებით. ნუ დატვირთავთ ახალ დაქოქილ ძრავს და ნუ გამორთავთ მას გაჩერებისთანავე. ეს ის რჩევები იყო, რომელიც დამწყებ ძღოლებს ნამდვილად გამოადგება ავტომობილის სწორი ექსპლუატაციისთვის. მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდეთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.